გიქნევთ შორიდან ბოლო დღეს, ბოლო წელს. გამოცდებიც მოვიდა ბოლო დღეს, ბოლო წელს. დღეს გართობა მოგვინდა ბოლო დღეს, ბოლო წელს. მომავალი პრეზიდენტია სკოლამა საბარია. დარია თუ ავდარია ჩვენი ლიზა მაგარია. და ბაზარში ჩაქალდავს მერე რა რო დაბალია. ჩოგბურთელი გოგონაზე მესახელა ნადალია. მისი მიზანი მილანია ფეშონი კი სფერო. სელებრიტები მასთან მივლენ რომ ძმანები შეუკეროს. გიტარას რომ მოიგდებს ხდება მეტალის ბანდოლერო. ყავასაც მალე აიღებს ტორეტოსთან შეუბერო. დომინიკი იქით იყოს მას ვეძახით დუეინ ჯონსონს. Fight Club-ის წევრი და გილეწავს პეიჯ ნორტონს. MMA-ის მოჩხუბარი არენაზე ანთებს კოცონს. ეგ და მისი ძაღლი რომ დაქცინია ან მოსწონს. პიანისტი გოგო ჩვენი ბახი შოპენი ზიმერი ფიზიკოსი კლინიკოსი იგივე ოპენჰაიმერი. ბომბებს დაამზადებს იმედია ჩვენ კლას აცდება თუ ჩაიჭრა არა უშავს პარიკმახერის გახდება. მეტალი მინახსენა ცეცხლია დანთებული თვითონ გიტარაზე დრამზე თუ თიხურში არჩეული პირსინგების მოყვარული ვარჯიშზე გადარეული ჯიმში 24 7-ზე არის ჩასაფლებული. აგებული აქვს სამი მოდელები, თამაშებიდან უყვარს სოულები, RPG დასროლები, სეპარატიზმის, One Piece-ის, ნარუტო და სხვა ლორები. არქიტექტურაზე მიზანი ევსახლი დიდი დიდი პორტები. გამოვედით სკოლიდან ბოლო დღეს, ბოლო წელს. ხელს დაგიქნევთ შორიდან ბოლო დღეს, ბოლო წელს. გამოცდებიც მოვიდა ბოლო დღეს, ბოლო წელს. დღეს გართობა მოგვინდა ბოლო დღეს, ბოლო წელს. ამერიკაში გაწევს ეს ნიჭია არა იბალი. ფსიქოლოგი ხდება ვერ აჯობებს ვერც ჰანიბალი. რომ დაიღლება ვიქენდებზე შემოიდებს უკულელეს. წავა ჰავაიში და ლამაზ პირებს უმღერებს. სხვა სკოლა გამოიცვალა ბოლოს არ შეჩერდა. წარსულშია გასროლილი სკოლაში დადის ლეგენდა. ეს როცა საკუმლაუდ იყო ყველა მას იეძებდა. გოსტი ვინც გაქნებოდა წერილსაც კი არ გვიტოვებდა. ამაყობს რომ ჯაყელია გვარი თავადური მოჭადრაკე მოვარჯიშე ჩვენი კაცია კაცური ნახევრად რუსია მარაგული აქვს აქაური საკმაოდ მეგობრული და ცოტათი რენდომული. ფილმეიკერი ბიჭის ერთი ჯარ თვეინდელი როცა გადაღება უნდა არ არსებობს ბარიერი რადგან მოვიდა ლოგოსი სისტემისაა განგსტერი დაუძახე ალმადოვარი ან ლეო ჰაკერი. ფეხბურთელი ჩვენი ნაკრების ერთგულია 7 ნომერია გამოდის სტადიონზე ხმაურია ბრიტანეთში სწავლა და თამაში მისთვის მარტივია მალე კვარას გვერდით გააგორებს ზღაპრის ბოლო კეთილია. მაიკ ტაისონი შემოდის კლასში შავი საწვავით შავი ტყავის ქურთუკით და სოპრანოს შავი ზმანით მასწრები კი ბიჭებს გვიყურებენ გულის ფანცხალით ყველაფერზე გვეცინება სკოლას ვტოვებთ ცანცარით. და ბოლო სიტყვა ჩემია როგორც ინფლუენსერი გემშვიდობებით და დაგიტოვეთ სიტყვა ბედნიერი ამოიჯაროს ლაიქი და მეტი ფოლოვერი თუ მაგარი ტიპი გინდა იყო გახდი ლოგოსელი. გამოვედით სკოლიდან ბოლო დღეს, ბოლო წელს. ხელს დაგიქნევთ შორიდან ბოლო დღეს, ბოლო წელს. გამოცდებიც მოვიდა ბოლო დღეს, ბოლო წელს..